აგვისტოს ომში დაღუპულთა ხსოვნას პატივს მიაგებენ მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე, სადაც ოპოზიციონერები შეიკრებდნენ გაკეთდა პოლიტიკური განცხადებები რუსეთ-საქართველოს ომის დაწყების თარიღზე. ეს არის თემა, რომელიც ბოლო წლები აქტუალობას არ კარგავს. ლევან ფოჩხუა თემის დეტალებით და მხარეთა პოზიციებით გვიერთდება პირდაპირ ეთერში. ლევან, გისმენთ. მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე დილიდან გამოჩნდნენ ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებმაც პატივი მიაგეს რუსული აგრესიის შედეგად დაღუპულთა ხსოვნას. ძმათა სასაფლაოზე მივიდნენ როგორც ევროპული საქართველოს, ისე ნაციონალური მოძრაობის ლიდერები. ბუნებრივია, რომ დღევანდელ დღეს პოლიტიკური გზავნილების გარეშე არ ჩავლია. მაგალითად, ოპოზიცია საუბრობს, რომ დღეს 7 აგვისტოს ძმათა სასაფლაოზე არ მივიდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები. ისინი მიიჩნევა, რომ ეს არის კრემლის პოლიტიკის გაგრძელება, რომელსაც მხარს მართველი გუნდი უჭერს. ამ ადამიანებმა თავის შესწირეს იმას, რომ ჩვენ შეგვენაცვლებინა სახელმწიფოებრიობა და სუვერენიტეტი და თავისუფლება. ეს ბრძოლა, რასაც ამ ხალხმა თავი შეწირა, არ დამთავრებულა, გრძელდება. ისაც უკრაინაში დღეს ხდება, არის იმავე ბრძოლის გაგრძელება. ეს მავნებლური ნაბიჯი ამ პოლიტიკურ რეჟიმს წლებია უკვე გადადგმული აქვს, რომ რუსში აღნიშნავს, რომელიც არის დამთხოვაში რუსულ პროპაგანდასთან და პრინციპული საკითხი არ იყო. მაგრამ მოხსნა ყველანაირი ცერემონიალური ასპექტის შვიჩიც კიდე დამატებითი ნაბიჯი ამ მიმართულებით სამწუხაროდ ჩვენ ეს არ უნდა გვიკვირდეს. მე არ მიკვირს, რომ დღეს აქ არ არიან. მე არ მიკვირს, რომ ეს ადამიანები გამოირჩევიან ანტიეროვნული და ანტისახელმწიფოებრივი ქმედებებით და არა უკვე გზავნილებით. მათი გეგმით და მათი მოკავშირეების გეგმით წლების შემდეგ არც 7 აგვისტოს და არც 8 აგვისტოს და არც ეს დღეს აქ ასე არავინ არ უნდა მოვიდეს კედის მოსახრელად ჩვენი გმირი ბიჭების წინაშე. წინამდვილეში 7 აგვისტო არის ის თარიღი, როდესაც რუსეთმა დაიწყო აგრესია, გადმოკვეთა საზღვარი და დაიწყო საბრძოლო მოქმედებები მათი მხრიდან. რუსებთან, რუსულ თავის მარიონეტებთან და რუსულ საჯარისო შენაერთებთან ერთად. ეს არის ისტორიული მოცემულობა და თუ ვიღაცა ადრე თქვა სხვა თარიღზე აღნიშნავდა, უნდა გამოსწორდეს და უნდა იყოს 7 აგვისტო ისტორიული სამართლიანობისთვის. ეს არის და ეს. ხელისუფლების მხრიდან მუდმივად არის თავდასხმა. მუდმივად არის თავდასხმა ჩვენი მიმართულებით, მართლაც ისტორიის გადაწერას ცდილობენ და ყოველთვის ეძებენ დამნაშავეებს იმ ტრაგედიაში, რაც მოხდა. ხა ამ ყველაფერზე ხა პასუხის გაცემა საერთოდ არც მინდა, იმიტომ რომ ისო შეყოლა იმ ბინძურ თამაში, რასაც ამითარებს ამდენ წლის განმავლობაში ქართული ოცნება. ხან ჯარს აყენებს შეურაცხყოფას, ხან ეძებს ყოფილ ხელისუფლებაში ან ქმნის მტრის ხაც და რეალურად ჩვენ ერთი რამე უნდა გვაერთიანებდეს რა. ეს არის მტერთან ბრძოლა, იმ მტერთან, რომელიც ძალიან ბევრი საუკუნის განმავლობაში არ გვაძლებს შესაძლებობას წინ წავიდეთ და განვითარდეთ. ოპოზიციის საპასუხო განცხადებები გაკეთდა მართველი გუნდის მხრიდან. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ნაციონალურ მოძრაობას თარიღებით სპეკულირება დასჭირდა იმისთვის, რომ საკუთარი დანაშაული გადაეფარა. რა თქმა უნდა, საუბარია ევროპის საბჭოს 2008 წლის რეზოლუციაზე, რომელიც აქტუალობას არ კარგავს წლიდან წლამდე. დღეს მართველი გუნდის წევრებმა კიდევ ერთხელ გაიხსენეს რეზოლუციის მეხუთე პუნქტი, რომელსაც მათი განმარტებით იმ დროს ხელისუფლებაში მყოფმა ნაციონალურმა მოძრაობამ მხარი დაუჭირა. ჩვენ წინა წლების პრაქტიკიდანაც ვიცით, რომ ეს არის თემა, რომელზეც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს საუბარი არ უყვართ. ამ პუნქტის ავკარგიანობაზე ვერც ოპოზიცია იმართლებს თავს ამ შემთხვევაში და სხვა არგუმენტს უთითებს, სრულიად სხვა. სხვა ამბობენ იმავე დოკუმენტში სხვა საქართველოსთვის ხელსაყრელი დებულებები იყო მითითებულიო. თუმცა აი სწორედ ეს ის სფეროა და ეს ის თემა, სადაც აბსოლუტურად შეუპოვრებ და აბსოლუტურად უკომპრომისო უნდა იყო ხელისუფალი, როდესაც საუბრობ ქვეყნის ოკუპაციის საკითხზე, არაფრის დიდებით არ შეიძლება შენ აღიარო და ხელი მოაწერო სინამდვილესთან შეუსაბამო ფაქტებს, რომლის მიხედვითაც საქართველო შეიძლება გამტყუნდეს რაიმე ფორმით რუსეთთან ურთიერთობაში ამ თვალსაზრისით. იმიტომ რომ არაფრის დიდებით კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ შეიძლება დაბრალდეს ქართველ სამხედროებს, ქართველ მოღვაწეებს ამ შემთხვევაში ომის დაწყების გამომხატველი აქტების ჩადენა კონკრეტულ თარიღში და კონკრეტულ ვითარებაში. ეს რასაკვირველია, რომ აბსოლუტურად მიუღებელი რამ არის და ახლა ცდილობენ სამწუხაროდ, რომ აი ეს მათი წარუმატებლობა თუ მავნებლური ქმედება, რომელიც ნუ რეალურად ამ რეზოლუციაში არის ასახული,
თუ გადაიფაროს დისკუსიით საზოგადოებაში, ამ დისკუსიის შემოტანით 7 რიცხვში უნდა მოხდეს აღნიშნა თარიღის თუ 8 რიცხვში. რაც მე მგონია, რომ აბსოლუტურად დაცლილია ყოველგვარი გონივრული, ასე ვთქვათ, არ ვიცი, არგუმენტაციისგან. არ მგონია, რომ ამ შემთხვევაში რაღაც გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდეს ამ ფაქტებზე საუბარს, რომ 7-ში თუ 8-ში და ასე შემდეგ. ჩვენ უნდა ვიცოდეთ კონკრეტული ფაქტები, უნდა ვიცოდეთ და ყოველთვის უნდა გვახსოვდეს და არავითარი კომპრომისი აქ არ შეიძლება არსებობდეს, რომ რუსეთი არის აგრესორი მხარე, რომელმაც დაიწყო ომი საქართველოში, რომელიც პასუხისმგებელია მათ შორის იმ დანაშაულებისთვის, რაც დღემდე გრძელდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე და რაც დადასტურდა ჩვენი ხელისუფლების ძალიან დიდი მონდომების და მეცადინეობის შედეგად სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებით, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება დეოკუპაციის მიმართულებით. ეს არის ის კომენტარები, რომელიც ცოტა ხნის წინ გაკეთდა. სახელმწიფო უწყებები დღეს დილიდან ეხმაურებიან 2008 წლის აგვისტოს ომიდან 14 წლის შესრულებას განცხადებების შინაარსი. თქვენ უკვე მოისმინეთ.